მართლმადიდებელი ეკლესია მამა გაბრიელის საფლავის გახსნისა და წმინდა ნაწილების ამოყვანის დღეს აღნიშნავს ღირსი მამა გაბრიელის საფლავი. უწმინდესის ლოცვა-კურთხევით 2014 წლის 22 თებერვალს გაიხსნა. ამჟამად წმინდა ნაწილები სამთავროს დედათა მონასტერშია დაბრძანებული. გარდაცვალებამდე ერთი თვით ადრე საქართველოს პატრიარქმა ილია მეორემ გაბრიელ ბერი არქიმანდრიტის ხარისხში აიყვანა. 2012 წლის 20 დეკემბერს კი საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ წმინდანად შერაცხადა მას ღირსი მამა გაბრიელ აღმსარებელი და სალოსი ეწოდა. როგორც სიცოცხლეში, ასევე გარდაცვალების შემდეგ წმინდანის სახელს არაერთი სასწაული უკავშირდება. ყოველი დღე იხსენიება წმინდანი და ამ წმინდანს ევედრებიან და დღეს იხსენიება მამა გაბრიელი. ეს არის ჩვენ მამა გაბრიელი, ეს არის ჩვენი საქართველოს მიწიდან უახლეს ზოგს ნანახიც აყავს კიდევ ახსოვს ეს ადამიანი და მისი ცხოვრება, მისი ღვაწლი, მისი ეს სიყვარული უფლისა, როგორ უყვარდა ღმერთი და როგორ მოღვაწეობდა, რას აკეთებდა ეს ხალხმა. დღეს ცოცხლები არიან ეს ხალხი, ვინც ეს იხილა და ნახა ეს ყველაფერი, მისი ცხოვრების წესი. დღევანდელი დღის ჩვენი მეოხია რა, ისე და არა მარტო დღევანდელი დღის, საერთოდ მამა გაბრიელი საქართველოს მეოხია, ქართველი მორწმუნეების მეოხია და რავი, ყველა მორწმუნეს კიდევ ერთხელ მიულოცავ დღევანდელ დღეს და უსურებ სულის სიმტკიცეს და ეს მარხვა ახლა უკვე მარხვის კარებთან დგევართ, აღდგომის მარხვა და უსურებ, რომ ეს მარხვა ესეთი წარმატებული ყოფილიყოს თავის ცხოვრებაში, თუ რამე აქვთ ადამიანებს სისუსტეები, რაღაცა ცოდვის მიდრეკილებები, რომ აი ამისთვის წერტილი დაესროთ და განთავისუფლებულიყვნენ აი ამ რაღაც, რომ შეგვეციოს ყველას მამა გაბრიელის ნათელი და წმინდა ლოცვა.